Restul nu ucide prin bea. Ce fata este? Moclet, ca oricioba, trebuie cu ecnepa rigid. Metert mete episodi mafiis. S-a dat zalia sa interesa stumbre bicoz. Rasa drotis, moaz raune bicoale pian. Asero, dar tunai buluar, vela elodebit. Da, zalia magari tavașit scamoa. Res asero, ecnepa zalia magari siahlebi. Cathebi, cikebi, atkma, șeim seba. Res asero, zal magari siahlebi, stau anosep, finalistus. Finalși, s-a dat saprizo pontiaris. Siahasilari. Internet, atia taselars, tai reps, holod maniaki. Este Nu, გადასცემს ორ კაციან საგზურს სიცილიაში. Აი, მე მგონი რაღაც ბავშვობის ოცნება ამიხდება ამას რომ გავათამაშებთ, ასე ვთქვათ, ფინალში და ძალიან მაგარი იქნება რა. ასე რომ ბევრი გულები და ბევრი პოზიტიური კომენტარები ამ ვიდეოშიც და მაფიის ეპიზოდის ვიდეოშიც, რა თქმა უნდა. მეტი არ მინდა მეარ წამიყვანოს იმ ადამიანს სიცილიაში, ვინც მოიგებს ამას. სიცილიაში საგზური ბოლო არ არის, რაც სიურპრიზი გვაქვს. Ეხა თქვენ გეუბნებით ხოლმე რა. Ძალიან მაგარი კომპანია გამოჩნდა სოკარი, რომელიც ფინალში თავის რჩეულს 400 ლიტრიან ვაუჩერს გადასცემს, რაც ძალიან მაგარია. მე მანქანა არ ყავს და ვისაც ყავს, მაგრამ გაუსწორდება. ასე რომ, არ ვიყიდი თუ მეგად მოცემენ, არ არის პრობლემა. ბიძგი იქნება ძალიან კარგი. ძალიან მაგარი არის, როდესაც კომპანიები ინტერესდებიან YouTube-ით, მიდით YouTuber-ებთან გვერდით დაუდეკით და გავამხნევოთ უფრო მაგრად და მარტივად გამოვა უფრო კარგი და ბევრი საქმე რა. ეხა ლაშაკ წერს ჩატში რა, Facebook-ში რომ რაღაც პრობლემაა რა. ავა გვამცნე. ავა გითხარი? Ესი ძალიან კაი კომპანია, დაგვემატა რომელმაც გამოთქვა სურვილი რომ 1500 ლარიანი ვაუჩერი გაათამაშოს ფინალში რა. At Home-ი არის ტექნიკის მაღაზია და უი რა კარგია. ბიჭო. აი ყველა საჩუქარი ჩემთან. ეგ საჩუქარი შენი არის? ეგრე ჩააწყე ხო? დეტალებზე დავილაპარაკოთ კიდე და ეკომპანია ვიცი ვლოგშიც მოხდება, ძალიან მიყვარს და ასე რომ დაფასება, რომ გამოთქვეს სურვილი. ეს თან ნახე რა, ჩვენც არ ვიცოდით და ესე? Შენ რა გამოსულ ხარ ბიჭო? მე მანქანაში მგონი ხარ. აი მოდის ახლა. ხოლა თითონ ბიჭო. მანდა ვარ. ხო მოდი ხარ. ეს რა გადაღება? მე დავარიგო სექსუალური ტანსაცმლით კარტები. ეცი ესეთი კითხვა. მოიცა არიცოდი ბიჭო დღეს რო იყო გადაღება, არ გადამრიო ახლა. არა მართლა არ ვიცოდი რომელზე. Slender დაგრეჭო. ნერვები არ მომიჭო. ხოლმე უნდა მითხრათ მე ხო როადენას უჩააც თავკურს კაცო, სამშაბათო მითხარი ხომ? ამას მოკლავ. ეს რამდენჯერ უნდა გვეღადაოთ ხან ერთხელ ლაშა მე რესლენდერა. გამოდი ბიჭო სახლიდან უკვე. ეხა მოვჩით სატესტოს თამაშს. Ძალიან კარგად ჩაიარა ორი დეტექტივი, ორი ექიმი რაღაც. რა მოხდება იქ არამდე არის წინ. ძალიან საინტერესო სტუმრები არიან და მოკლედ წავედით. ახლა და გავუცხა. წავედით. სატესტო როგორ მოგეწონა? Ძალიან. და რა სტუმრი რა? ორმაგი მოტივაცია მაქვს წინ თამაშის მე. კი გითხარით ძალიან კიდე თამაში და იქ არ დამცალ. Da, ეხა მინდა რომ ვითამაშო. ამათთან უფრო ნაკლებად შეიძლება დამოკლდეს. კაი ხსნები დეტექტივად. მე ხავს რომ მოკლან. კი, რა თქმა უნდა. კი. ანუ რაღაც ეგეც არის თამაში. მაგისთვის არის ეგ როლი, ჩამატებული რომ თამაში ააპირავს თავდაპირველად. კი, კი. ნახოთ რა იქნება რა. ჩემი როცნება იყო რომ მაფია თქვენ წაგეყვანათ რა. ხო. დღეს რა სიტყვით? როგორ თამაში გამოვა? დღეს იქნება დიდი ნადირო. და პირველ შეჭამენ დავით რაფავას. დავით რაფავას. არა, კაცი არა. მე მოვიგებ. აუ ძალიან აზარტული ვარ და იმიტომ მაგრამ მოვიგო. სატესტო თამაში ითამაშეთ უკვე და ემოციები როგორ დაგიტოვათ? სატესტოში არ გამომივიდა. პატიოსანი მოქალაქე ვიყავი და ყველა მომდის. მაგრამ დეტექტივი რო იყოთ პირველ რიგში ვის გადავწერ თავში მოკლედ.
Benediktineri. Ეს არის საჩუქა. არა, ჩემ ეს მოკლულის. პირველი გამას მოკლულისთვის და ეს ჩემია. შეგიძლიათ მე მომკლა ბარემ. პირველად მინდა რომ პირველ გამით მომკლან, იმიტომ რომ ეს ლუდების. აშ შენ თამაშობ ძმა. თან არა, მე არ თამაშობ საქმეს მაგაშია და ის ჩიქებით მოყვებას მოთამაშე. აა ქალბატონი ესთან ჩავწეროთ ინტერვიუ, იმიტომ რომ სპორტული მაფის მოთამაშე. მართლა? აა მე ძალიან ლუდების თამაშობდი, აა პირველად, მაგრამ მოკლე ბოლო 5 წლის განმავლობაში არ თამაშობდი და აა თამაშობდი სპორტულ მაფიაში და რუსულ ენაში. და ახლა შეიძლება ზამთრული მე თან საკი ინტერვიუა კიდე? კი, ჩვენთან ცალკე უბრალოდ თავისუფალი. ხო, რა ვიცი, კაი თამაში. კარგი თამაში შეგვიძლია, მაგრამ ძველი თამაში თად კარგად არ გამომივიდა, მაგრამ მე ესეთი არასა ტელევიზიო თამაშებზე არ ამიშავდა გამომივიდა თამაში და დღესაც იმედი მაქვს, რომ დღესაც პირველი თამაში სულად გამომივიდა და მეორე თამაში უკეთესი იქნება. საღამო შუდობისა, ქალბატონებო და ბატონებო. Გარკვეულწილად ერთი ოჯახის წევრები ვარ. აი, ფიჟესი თამაში გამოვიდა რა. ეხა დავამთავრეთ. აი, ასეთი არის ემოციები, განხილვები მიდის რა. ამ სიგიჟეების სპონსორები, უღრმესი მადლობა ყველას, ევროპოპი არის ჩვენ გენერალური სპონსორი. ასევე ეთჰომს უღრმესი მადლობა, რომელიც არის კომპიუტერული ტექნიკისა და გეიმინგ აქსესუარების მაღაზია და შეიძლება საახალწლოდ აქსესუარები და კომპიუტერული აღჭურვილობა და თვითონ კომპიუტერებიც. უღრმესი მადლობა მათ, რომლებიც ფინალში ერთ ადამიანს გადასცემენ 1500 ლარიან ვაუჩერს. ასევე ფინალში ვოიაჟერი ორკაციან საგზურს გაათამაშებს და იქნება ძალიან მაგარი. სიცილიაში სოკარს ძალიან დიდი მადლობა და ყველა კომპანიას უხმესი მადლობა, ვინც არის ჩვენთან ერთად ქართულ YouTube-ის უბნებში. როგორ მოგვიწონთ ეს ის ხო? ანუ ძალიან ეხლა ძნობა იყო მითხო. მარტივად დაგეხსნი ფეხბურთი, ვისაც უყვარს, მიხვდება რომ ბოლოში უნდა ყოფილიყავი ან არა, ანუ უნდა ყოფილიყავი ან სტივენ ჯერარდი ჩელსისთან, ან სერხიო აგუერო ქრის პარკ რეინჯერსთან და ბოლოს გამოდეკი სერხიო აგუერო. ანუ ყველაფერი უნდა ჩემს გამო დაქცეულიყო და ამ ყველაფერი ჩემს გამო არ შეიძლება. არც ერთ შემთხვევაში არ იქნება დიდი. ერთი ის ვის სერხიო პატიოსანი ის იყო აჩაცებს ძალიან ბევრი თამაშები, მე თამაშები კაცის მიღმა ბევრი თამაშები ჩაწერეს და ესეთი საინტერესო თამაში და მე მგონი ანუ ვიტყვი უყურე ჩვენ ვიცნობთ ჯერ ერთი და აი გვერდზე მეჭდა ჩვენი. აა
7 ნომერი. Ara, anas urcheli aici, muzica asta, de bază, și-a înmogăbulit. Mucala, că-mi țau, că-mi țau. Bă, doar, bă! Mero, chelea, nu se mă scăpă, că-mi țau, că-mi țau, că-mi țau, că-mi țau, că-mi țau. Ara, ardam guen, ara uite. Moment mafiaze. Mișe. Să ojocul nu. Camarjava. Să ojocul nu. Ciumebrivi. Camoguțoale da ar gjera ro chaiara kargat. Itom rom 1000 ragat moxta. Quridan arbes mis da dubicert komentarishi nu khriale mkhave tsamparo. Tsvirshu laparako mimitoru gatsiebuli viqavi da. Gatsiebuli viqavi da. Movit restumrebi, rasat rutis sasqavi. Petki ekha rabes gabovitsakhet tko ra. Anu gamobaspintsdet tko, ragat produktsia gabovitsaket da. Ალჩე, აქ შესაძლოა თქვენი რეკლამა ყოფილიყო. შევთხევით. არ გჭირდება ძმაო? და რა, თუ გამოჩდები დიდი სიამოვნებით, მაგრამ პროსტა ურეკა ვარტურას რა, რომ 6 საათია და იწება გადაღება. პეთქი სათხარ რა. არა, სათხარ რა, რამდენხანში მოხვალა? დღეს არ არის გადაღება. ზუსტად თავის სახით ამოს, დღეს არ არის გადაღება. სამშაბათს, დღეს ორ შაბათია. და მარტო არ ვიცი რა მოგვივიდა მე და ანანოს ეს დავდივარ არ ვიჩნევ იმ რაღაცა ბურგერებს ჭავთ რაღაცეებს და მოკლედ ტიპი იმენ შოქში იყო ისიც არახსოვს რომ ბურგერს არ ჭამდა და რაღაცა ანუ მარტივად რომ მე თქვა რეკლამა არ გამეკეთებინა იმ სმეკებზე თუ რაღაცეებზე მაგის სენდვიჩი ყველას ბურგერი აქვს და რეკლამა არ იქნება ბურგერებს ჭამდით მოკლედ მეგონე ბატლობა ვიცხართ ჩვენთან ერთად